BMG 2019 წლიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მხოლოდ იმ სამშობიარო სახლებთან ითანამშრომლებს, სადაც ერთი წლის განმავლობაში 750 მშობიარობა ან საკეისრო კვეთა ჩატარდება. Როგორც შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში განმატავენ, მშობიარობის მიმართ მოთხოვნები სელექტიური კონტრაქტების ფარგლებში მკაცრდება, რაც საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობას ისახავს მიზნად. ამაზე თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გააგრძელებს საუბარს. თათია, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობისა, სამშობიარო სახლებისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩასართავად ახალი კრიტერიუმები 2017 წლის 1 მარტიდან ამოქმედა. განმავლობის მიხედვით საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპზე სელექტიური კონტრაქტების პროგრამა საყოველთაო ჯანდაცვაში იმ კლინიკების ჩართვას ითვალისწინებდა, სადაც წელიწადში მინიმუმ 500 მშობიარე იქნებოდა და პერინატალური რეგიონალიზაციის ფარგლებში შესაბამისი დონე ექნებოდა მინიჭებული. 2019 წლიდან ეს მოთხოვნები მკაცრდება და უკვე საუბარია 750 მშობიარეს მომსახურებაზე, დროთა განმავლობაში კი დაგეგმილია 1000 მშობიარემდე გაზრდა. სწორედ ამ თემაზე უნდა განვაგრძოთ ახლა ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან მარინა დარახვალიძესთან საუბარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა დავაზუსტო, ითქვა გავრცელდა სხვადასხვა წყაროებში ინფორმაცია მის შესახებ, რომ ამ ცვლილებების შედეგად ბევრ კლინიკას გაუჩერდება კონტრაქტი, შეუჩერდება. შეესაბამება თუ არა ეს სიმართლეს და ზოგადად რას მოიცავს სელექტიური კონტრაქტები და 750 მშობიარე ყველა სამშობიარო სახლს ეხება თუ ეს არის კონკრეტულ ცენტრების მიმართ. დილა მშვიდობის და დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემას დაუთმეთ თქვენი საეთერო დრო. სელექტიური კონტრაქტირება დავიწყეთ დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის მიმართულებით, ეს 2017 წლიდან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ის ხორციელდება საქართველოს 3 დიდ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში, სადაც რამდენიმე სერვის პროვაიდერია, სელექციის საშუალება არის და თავმოყრილია მეორე და მესამე დონის დაწესებულებები. სელექციური კონტრაქტირება შეეხება სწორედ მას. თქვენ პირობები ახსენეთ, მე არ გავიმეორებ. რა თქმა უნდა, 2019 წლიდან სწორად ბრძანეთ, რომ დაგეგმილია მშობიარეთა რაოდენობის მატება სელექციური კონტრაქტის პირობაში. ეს თავიდანვე იყო გათვალისწინებული და განხილული იყო სერვის პროვაიდერებთან ერთად დედათა და ბავშვთა საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე. ეს არ არის მარტო სურვილი, ის დაკავშირებული არის მტკიცებულებებთან, რამდენადაც სამედიცინო მომსახურების ხარისხი გარკვეულწილად მოცულობასთან არის მიბმული სამედიცინო სერვისების. პროფესიონალების კვალიფიკაციის შენარჩუნება, მისი ამაღლება, რა თქმა უნდა, სხვა თემებთან ერთად მიბმული არის მათ მიერ გაწეული სერვისების ოდენობასთან და შინაარსობრივ დატვირთვასთან. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში რაიონულ ცენტრებში არსებულ სერვისის მიმწოდებლებთან, იმიტომ რომ მედიაში ასეთი ინფორმაციად გაჟღერდა და ეს სინამდვილეს არ შეესაბამება, სადაც ერთი სერვის პროვაიდერია, იქ უბრალოდ სელექციის ჩატარება შეუძლებელია. ამდენად სწორედ ამ კრიტერიუმებით არის სელექციური კონტრაქტირება დაწყებული ისე როგორც დღეს არსებობს. შეეხება მხოლოდ დიდ ქალაქებში, სადაც არის მრავალი სერვის პროვაიდერი და ალტერნატივის მოძებნა არის მეტად შესაძლებელი. დღესდღეობით რამდენ კლინიკასთან აქვს კონტრაქტი, რამდენ სამშობიარო სახლთან ჯანდაცვის სამინისტროს? სულ ჯამში, სადაც 40-მდე კლინიკა არის ამ 3 ქალაქში თავმოყრილი, ბათუმი, ქუთაისი და თბილისის ყველაზე დიდი ოდენობით სამშობიარო სახლებია, როგორც მეორე დონის, ასევე მესამე დონის. რა არის მიზანი გამკაცრების? ეს არის კავშირში ჩვენი სურვილი თავად რეგიონალიზაციის პროცესის და ამ სელექტიური კონტრაქტირების დამატებით საყოველთაო ჯანდაცვის პირობებში არის სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება. სამედიცინო მომსახურებაზე გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობა უკვე მიღწეულია და ამას 2014 წლის და 2017 წლის შინამეურნეობების კვლევაც აჩვენებს. ეს არის ასევე გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების ინდიკატორიც, პროფესიონალების მიერ მიღებული სამშობიარო მომსახურების წილი და საბედნიეროდ ის არის 99.9, ალბათ ის 0.1 არის
გამონაკლისი, როდესაც ვერ ასწრებს მშობიარე ქალი ბინაზე, ანუ მშობიარ, თუმცა ამის შემდეგაც ის გადათავსებულია ხოლმე კვალიფიციურ პერსონალთან. ამდენად დღეს ჩვენთვის დღის წესრიგში დადგა სწორედ სამედიცინო მომსახურების ხარისხი და ყველა ეს ინტერვენცია, რეგიონალიზაციის პროცესი, სელექტიური კონტრაქტირება, ეს არის მიმართული სწორედ ხარისხის ამაღლების. როგორ მიმდინარეობს რეგიონალიზაციის პროგრამა? მე დიდი ხანია უკვე ჯანდაცვის სამინისტრომ მუშაობს და რეალურად მიზნად ისახავს დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის შემცირებას, რომელიც დღემდე საკმაოდ მაინც მაღალი რჩება, თუ შევადარებთ ევროპის ქვეყნებს, რეგიონის ქვეყნების მაჩვენებლით. რა შედეგი გვაქვს დღესდღეობით? 105 სამშობიაროდან 82-ს გაუგრძელდა, როგორც ვიცით, კონტრაქტი და როგორ მიმდინარეობს? თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ მრავალი სამუშაო იქნა ჩატარებული ამ მიმართულებით, როგორც წინასწარ მოსამზადებელი, შემდეგ 3 წლის განმავლობაში ეტაპობრივად ხორციელდებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით. 2017 წელს დასრულდა საქართველოს მასშტაბით სრულად რეგიონალიზაციის პროცესი. ჯამში ჩვენ გვაქვს ქვეყანაში 23 პირველი დონის სამშობიარო, 45 მეორე, შერეული დონე გვაქვს რამდენიმე 7 და ასეთივე მესამე დონის სუბსპეციალიზირებული დაწესებულება გაგვაჩნია 7, აქედან 2 ბათუმში, 1 ქუთაისში და დანარჩენები თავმოყრილი არის თბილისში. მთავარი ამ შემთხვევაში არის პერინატალური რეგიონალიზაციის დევიზი სწორი პაციენტი, სწორ დროს და სწორ დაწესებულებაში. ანუ თავისი მშობიარობის ვადის, დიაგნოზის და პოტენციური ექსტრაგენიტალური გართულების მიხედვით მშობიარე უნდა თავის მუცლად მყოფ ასე ვთქვათ, მომავალ ახალშობილთან ერთად უნდა მოთავსდეს სწორედ შესაბამისი დონის დაწესებულებაში, რათა ის ოქროს წუთები არ დაიკარგოს, რომელიც მას და ახალშობილს სჭირდება სიცოცხლის პირველივე წუთებიდან. გადათავსება ჯობია მუცლად ყოფნის პერიოდში, ეს არის საუკეთესო ტრანსპორტი, დედის მუცლით გადათავსება და ამიტომ ჩვენ გამონაკლისების გარდა გვირჩევნია, რომ პაციენტები სწორედ პირდაპირ მოთავსდნენ იმ სამშობიაროებში, სადაც მათ შესაბამისი მომსახურება გაეწევათ. რა შედეგი მიიღო ამ პროგრამამ დღესდღეობით 2018 წლის დღევანდელი ხაზგასმედა აღნიშნო, რომ ზოგადად პერინატალური რეგიონალიზაცია შეიძლება გაჩნია ახლო, მაგრამ ასე ვთქვათ, შედეგებით, მყისიერი შედეგებით, მაგრამ ასევე ის ძირითადად გათვლილია საშუალო და შორსვადიან მიზნებზე. თუმცა მინდა ვთქვა, რომ პირველი შედეგები 2016 წელს დედათა სიკვდილობის კუთხით შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ არის სახეზე. 2015 წელს თუ დედათა სიკვდილობის მაჩვენებელი 100,000 მოსახლეზე ცოცხალშობილზე ვითვლით უკაცრავად, 32 იყო, 2016 წლის მონაცემებით უკვე 22.9 არის. ეს არის საკმაოდ, აი როგორ გითხრათ, ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. რა თქმა უნდა, მე არ ვფიქრობ, რომ ასეთივე უზარმაზარი ნახტობით შეიძლება მომდევნო წლებში გაგრძელდეს, იმიტომ რომ ეს ძალიან მულტიფაქტორული თემაა სიკვდილობის მაჩვენებლების კლება, მაგრამ იმედს ვიქონიებთ და ჩვენ ყოველდღიურ დაკვირვებას ვაწარმოებთ ჩვენი შეტყობინების სისტემის საშუალებით, რომელიც 2013 წლიდან მოქმედებს, ჯერჯერობით აი ესე ვთქვათ, პოზიტიური შედეგებს ველოდებით 2017 და მიმდინარე წლისათვისაც. ბავშვთა შემთხვევაში მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად ბავშვთა სიკვდილობის კუთხით გულისხმობ, რა თქმა უნდა, 5 წლამდე ბავშვთა სიკვდილობას, გულისხმობ წლამდე ბავშვთა სიკვდილობას და ნეონატალურსად. ჩვენ მილენიუმის მიზნებს, ანუ გაეროს განვითარების, 1000 წლეულის განვითარების მიზნებს მივახციეთ. მაჩვენებელი იყო 16 2015 წლისთვის. ანუ 2015 წლებში 24.8-დან შემცირდა 10.2-მდე ბავშვთა სიკვდილობა. ამასთანავე მინდა აღნიშნო, რომ ჯანმოს მიერ და სააგენტოთა შორის, ასე ვთქვათ, უწყების მიერ აღიარებულია პირველი პოსტსაბჭოთა სივრცეში საქართველოს სტატისტიკური მონაცემები ბავშვთა სიკვდილობასთან დაკავშირებით. ისინი აღიარებენ, რომ ჩვენ გვაქვს სწორი სტატისტიკური მონაცემები და პირდაპირ ცნობენ ამ მონაცემებს. 2016 წლისთვის 10 და 7 გვაქვს 5 წლამდე სიკვდილობის სიკვდილობა, წლამდე 9 არის, ხოლო ნეონატალური 6.1.
ჩვენ დავისახეთ ჩვენი გაეროს SDG მიზანი, რაც არის მდგრადი განვითარების მიზნები 2030-ისთვის. რა თქმა უნდა, როდესაც ხარისხზე ვლაპარაკობთ, ასეთი მკაფიო ვარდნა სიკვდილობის თვალსაზრისით უკვე ვეღარ არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ მიღწეულია გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა, ფინანსური ხელმისაწვდომობა სერვისებზე, ხარისხზე აქვს საუბარი და თითოეულ მიათეთს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. როგორია მიზანი, როდამდე უნდა შემცირდეს, როდის შეიძლება დავეციოთ თქვა ნეონატალურის დედათა სიკვდილობაში ჩვენ 2030-ისთვის გვაქვს მაჩვენებელი 12. რაც შეეხება ბავშვთა სიკვდილობას, ანუ 5 წლამდე ასაკის მაჩვენებელი ჩვენ უნდა მივახციოთ 6. ხოლო ნეონატალური სიკვდილობა 6.1 არის დღევანდელი მონაცემი, უნდა ჩამოვიდეს 5-ზე. ხედავთ, რომ თითქოს გეგონებათ, რომ ძალიან მცირეა და რატომ არა, მაგრამ სწორედ ეს არის თემა, რომ ხარისხი ეს არის აი თქვათ ასეთი გაუმჯობესება თითოეული ბავშვის სიკვდილობის შემცირება უკვე მაჩვენებელზე გავლენას ახდენს. თუ თქვენ აბსოლუტურ რიცხვებს გადახედავთ ბავშვთა სიკვდილობის მაჩვენებაში, იქ ნახავთ, რომ აბსოლუტური რიცხვები მცირედით შეიძლება ერთეულებით ან ათეულით, მაგრამ კლებადია, მაგრამ მაჩვენებლის გამოთვლის დროს თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ, არის ნომინატორი, დენომინატორი, აქ მთლიანად ცოცხალშობილების 1000 ცოცხალშობილზე ითვლება და ნუ როდესაც დემოგრაფიული მაჩვენებლები იცვლება დაახლოებით ყოველწლიურად ახლა თუ დააკვირდებით დაახლოებით 3000-ით იკლებს და ეს მულტიფაქტორული თემაა და არ არის ჯანდაცვაზე დამოკიდებული. რა თქმა უნდა, შეიძლება მაჩვენებელი მიათედებში ვარირებდეს, მაგრამ მთავარია რომ ეს პროგრესია ნამდვილად არ არის, არც აბსოლუტურ რიცხვებში არ ვხედავთ ამას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სწორედ რეგიონალიზაციის საშუალებით, როგორც დედათა სიკვდილობის კლების ტენდენციას, ასევე ბავშვთა სიკვდილობის ტენდენციას შევინარჩუნებთ და 2030-ისთვის ამას მივახცევთ. თავარი ხარვეზი რა არის დღესდღეობით, როცა ვსაუბრობთ სიკვდილიანობაზე? ციფრებს თუ ჩავხედავთ, გაშლილად ვნახავთ, რომ საკმაოდ მაღალია 28 დღემდე დაბადებული ბავშვების გარდაცვალება. ეს არის პერსონალის პრობლემა და თუ არის ეს ჩადებული რეგიონალიზაციის პროგრამაში მათი გადამზადება და შემდგომ როგორ ხდება ამის მონიტორინგი? თუ ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად ჩავიხედავთ და ღრმად ჩავიხედავთ, როგორც დედათა სიკვდილობის, ასევე ბავშვთა სიკვდილობის კუთხით, ჩვენ ნახავთ, რომ ძირითადად ნეონატალური ასაკის სიკვდილობა იკავებს სერიოზულ მოცულობას ბავშვთა სიკვდილობაში. კვირაჩობადობის შემცირების ტენდენციაც გვაქვს და ეს რა თქმა უნდა კარგია. ნეონატალური სიკვდილობა დაახლოებით 60%-მდე შეადგენს ბავშვთა სიკვდილობის, როგორც ადრეული ნეონატალური სიკვდილობა 7 დღემდე, ასევე გვიანი ნეონატალური სიკვდილობა და ეს არის სწორედ სამიზნე. ამიტომ გამოვყავით გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებში ცალკე ნეონატალური სიკვდილობა, თუ კი ამას მოვერევით, ჩვენ მივახცევთ სხვა მაჩვენებლების შემცირებასაც. რეგიონალიზაცია პირდაპირ არის მიმართული სწორედ აი აქეთკენ, რომ არ დაიკარგოს ბავშვის სიცოცხლის პირველი წუთები და სწორ ადგილას მოხდეს, იმ ადგილას, სადაც მისი დაბადების მომენტისთანავე იქნება შესაძლებლობა, რომ მიღებული იქნას ნებისმიერი სახის სამედიცინო დახმარება. ასევე მინდა ხაზი გაუსვა დედათა სიკვდილობის კუთხით წამყვან მიზეზებს. დაახლოებით 40% ირიბი მიზანი, არაპირდაპირ სამიანო სიკვდილი, მაგრამ პირდაპირ მიზეზებში ლიდერობს სისხლდენა, დაახლოებით 21%-ია, ინფექციური გართულებები მოყვება მას დაახლოებით 13%-ით და შემდეგ მოყვება ემბოლიური გართულებები და არტერიული ჰიპერტენზია. მიზეზი რომ ვერ ხვდებიან საჭირო ადგილას, ვერ ხდება შესაბამისი კვალიფიკაციის პერსონალის დახვედრა. შესაძლებელია ჩვენ მაინც მიზეზი სავარაუდოდ რაც არის, ეს არის, რაც ჩამოგითვალეთ. რეგიონალიზაციის საშუალებით კვეთრად გაუმჯობესდა სამშობიარო სახლების ინფრასტრუქტურა, აღჭურვილობა, ადამიანური რესურსით მომარაგება. ჩვენ აქცენტები გადავიტანეთ უკვე ადამიანური რესურსის, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ამაღლებაზე. მუდმივად ვატარებთ პერინატალურ აუდიტს. ყოველთვიურად ირჩევა რამდენიმე ისტორია. ეს არის მხარდამჭერი ზედამხედველობა, როდესაც პირისპირ ჩვენი დარგის ექსპერტებთან ერთად ვარჩევთ თითოეულ შემთხვევას, როგორც ანტენატალურს, ასევე მშობიარობის ისტორიას და ვეუბნებით იმ ხარვეზების შესახებ, გულღიად ვსაუბრობთ ერთად, რა ხარვეზებსაც ვხედავთ თითოეული შემთხვევის მართვაში. ძალიან დიდი მადლობა.
მადლობა. წარმატებებს გისურვებთ, იმედი მაქვს მივაღწევთ დასახულ მიზნებს და რეალურად საქართველოშიც გაუტოლდება ეს მაჩვენებლები ევროპულ მაჩვენებლებს. აქამდე საკმაოდ ბევრი დრო გვიკლია სავარაუდოდ, მაგრამ იმედია ამ მიზანს მივაღწევთ. და ჩვენი სტრატეგია, რომელიც გასულ წელს დამტკეც და დედა ახალშობილთა და რეპროდუქციული ჯანმრთელობის სწორედ აქეთკენ არის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. მარინა დარახველიძე, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო დილიდან ჩვენი სტუმარი.